თენგიზ ცერცვაძე, პროფესია, ინფექციონისტი, იმუნოლოგი, ასაკი, 71 წლის. მეუღლე, ანა თოფურია, ჰობი, ბუების ფიგურების შეგროვება. ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის გენერალური დირექტორი, პროფესორი თენგიზ ცერცვაძე გვასპინძლობს დღეს. გამარჯობა ბატონ თენგიზ, როგორ ბრძანდებით პირველ რიგში ამას გკითხავთ? გამარჯობათ, კარგად, ცოტა გადავიღალე. ჩვენ აქ შემოვედით ნიღბით, რა თქმა უნდა, ბახილებით და ხელთათმანით, უბრალოდ ბატონ თენგიზის კაბინეტი არის ადგილი, რომელიც ძალიან ხშირად დეზინფექცია უტარდება ძალიან ხშირად და ამიტომ აქ სუფთა ზონაა, ასე შეიძლება ითქვას. როგორ უმკლავდებით ამ სიტუაციას? ამ ახალ ვირუსს, რომელმაც მსოფლიოში აშინა შეიძლება ითქვას. როგორ გითხრათ, ეს ვირუსი ახალი თორემ მსგავსი სიტუაციები ჩვენთვის ახალი არ არის, იმიტომ რომ ჩვენი ცენტრი ყოველთვის იყო თუ რაიმე ესეთი ახალი და განსაკუთრებით საშიში ინფექცია ჩნდებოდა, ან ყოველთვის ჩვენი ცენტრი მოიაზრებოდა პაციენტების ძირითად მიმღებად. ბატონ თენგიზ, აი ამ პერიოდში, როდესაც ჩვენი ქვეყანა მსოფლიოსთან ერთად ებრძვის ახალ კორონავირუსს. ალბათ რაღაცეები იყო, რაზეც გაბრაზდით აი ამ პროცესში. შეიძლება ნაკლებ სიფრთხილეზე, შეიძლება დაუდევრობაზე. თუ რამეზე გავბრაზდი და ეხლაც ვარ გაბრაზებული, ეს არის ის, რომ ჩვენ 7 წელია, უკვე 8 წელია აი ასეთ მნიშვნელოვან ცენტრს არა გვაქვს საკუთარი შენობა-ნაგებობები, ვინაიდან 2009 წელს წინა ხელისუფლების დროს აი ეს შენობა-ნაგებობები, რომელშიც ახლა თქვენ იმყოფებით, გაიყიდა და იყიდა კერძო კომპანია. მეპატრონე არ გვაძლევს რემონტის გაკეთების ნებას, ამორტიზებულია შენობები და აი ახლა ეს კორპუსი, სადაც თქვენ იმყოფებით, რომელიც არის ერთადერთი ბოქსირებული გაყოფილება თელს ქვეყანაში და სწორედ ასეთი საშიში ინფექციების დროს და კონკრეტულად ამ კორონავირუსის ინფექციის დროს არის ძირითადი მიმღები პაციენტების, არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, აბსოლუტურად გაურემონტებელი, რაც ხშირად იწვევს პაციენტების სამართლიან აგრესიას და ასეთი ცენტრს საქმიანობა უწევს აი ასეთ შენობაში. ამაზე ვიყავი და ვარ გაბრაზებული. თქვენს კაბინეტში შემოსვლისას შეუძლებელია ყურადღება არ მივაქციოთ, რა მრავლად გაქვთ ბუები. ერთი მთავარი აქ გვიზის. დიახ, იგი ძალიან ეგზოტიკურია, გარეგნობითაც ეგზოტიკურია, თავისი ქცევითაც. ბუს უკავშირდება ათასნაირი ლეგენდები, რომ ის ბრძენია, ხო და ბრძენია. ვერ გეტყვით, ჩემთან არ გაუმოულენია სიბრძნე და ისე არის, ისე ჩვენ გარდა თქვა სუვენირული და სკულპტურული ეგზემპლარებისა, აქ რამოდენიმეჯერ გვყავდა ცოცხალი ბუ, მათ შორის ძალიან შთამბეჭდავი, ეგრეთ წოდებული ზარნაშო, ყველაზე დიდი ჯიში ბუსი, იმდენად დიდი იყო, რომ მათი შენახვა გაგვიჭირდა, ესე იგი, მათ დიდი სივრცე ჭირდებათ და გავიყვანეთ და გავუშვით ბუნებაში. ხო, აი ეს ბუ ოიმე ძალიან მძიმეა. დიახ, მძიმეა, მარმარილოსია. მაჩუკა ერთ-ერთმა პაციენტმა ძალიან გავლენიანმა პიროვნებამ, რომელიც იმტკიცებს, რომ და სხვებმაც დაადასტურეს, რომ ეს ბუ თავის დროზე იდგა სტალინის კაბინეტში. სტალინის გარდაცვალების შემდეგ მან გადაინაცვლა მუზეუმში და აი სწორედ მუზეუმიდან ამ ჩემმა პაციენტმა თავისი კავშირების და გავლენის წყალობით ის გამოიტანა და მოიტანა აქ. მე გავიგე, რომ თქვენ არიღებდით პაციენტებისგან ჰონორარს. დიახ, ჰონორარს რა ფულს დიახ, ეს ასეა, რაღაც პრინციპები მაქვს ჩემი, რომელსაც ზოგიერთი ცოტა ახირებათაც განიხილავს. 70 წელს გადავცილდი, გატარებული მყავს 20-30,000 პაციენტი სულ ცოტა და შემიძლია სუფთა სინდისით თქვა, რომ არასოდეს არც ერთი მათგანისგან ერთი თეთრიც არ ამიღია. ჯიბეში რო უკუჭავდნენ, ხალათის ჯიბეში რა შვებოდით ამ დროს? ვახერხებდი, რომ არ ჩაეკუჭა, თან იცოდნენ, იცით როგორ არის, ხმარს სწრაფად ვრცელდება და იცოდნენ და მცდელობებიც მინიმალური იყო. ცოტა ახირებული ხართ თქვენი აზრით? დიახ, ვარ, არა ცოტა, არამედ საკმაოდ დიდი დოზით.
აქ მინდა გითხრათ, აი გადავიდე იმაზე, რომ ჩემი ყველაზე საყვარელი ლიტერატურული პერსონაჟი გახლავთ დონ კიხოტი. საკმაოდ ახირებული პერსონაჟი. აი დონ კიხოტის სკულპტურები, აი ეს დონ კიხოტის სკულპტურა, ეს გახლავთ ლადროს ცნობილი, ესე იგი სკულპტურა დონ კიხოტის. ერთი თვისება თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ, რომელიც გაქვთ საერთო თქვენ და დონ კიხოტს. რომანტიზმი, ფანტაზიურობა, ბრძოლა სიკეთისთვის, სამართლიანობისთვის და ხშირად იმედგაცრუება. თუმცა დონ კიხოტი ებრძოდა ქარის ცვილებს. თქვენ რეალურ რაღაცეებს ებრძვით, ვირუსებს ებრძვით. თქვენი აი ამდენ წლიანი პრაქტიკის განმავლობაში, როდის გქონიათ შიშის განცდა? შიშის განცდა არასდროს არ მქონია, კიდევ უარესი სიფრთხილის განცდაც კი არ მქონია. ბავშვობაში და ახალგაზრდობაში ვკითხულობდი ბევრ წიგნს, აი ეგრეთ წოდებულ დრამატულ მედიცინაზე, რაც დაკავშირებული იყო სწორედ რისკებთან, უცნობ თუ ცნობილ ვირუსებთან თუ ბაქტერიებთან, გამანადგურებელ ეპიდემიებთან და ეს ჩემში ყოველთვის იწვევდა რაღაც სპორტული აზარტის მსგავს ინტერესს და გულობ ფიქრობდი, რომ აი ექიმი რო გავხდებოდი, მე სწორედ აი ასეთ კერებში, ვთქვათ, ვიმოგზაურებდი და უშუალოდ ვიღებდი მონაწილეობას, ვთქვათ, ამ ინფექციებთან ბრძოლაში და ამიტომ ავირჩიე ძირითად მიმართულებად ყველაზე ეგზოტიკური და გარკვეულწილად საშიში ინფექციები, როგორიც არის შიცი, როგორიც არის ჰემორაგიული ცხელებები. ეხლაც, როდესაც კორონავირუსის საფრთხე გაჩნდა, არავით არის შიში, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ასაკის გამო მე ვარ მაღალი რისკის ზონაში და თუ მე დავსდებოდი ძალიან დიდია შანსი, რომ ეს კარგად არ დამთავრდეს, მაგრამ აბსოლუტურად არავით არ შიშს არ განვიცდი. ბატონ თენგიზ, 21 საუკუნის მთავარ საფრთხედ, სამედიცინო საფრთხედ, რას დაასახელებდით? მე მაინც ჩავთვლიდი ყველაზე დიდ გამოწვევად 21 საუკუნის ონკოლოგიურ დაავადებებს. ონკოლოგიაში არის პროგრესი, არის წინსვლა წინთ ონკოლოგიებს, როცა ვამბობთ, რომ არ არის დიდი პროგრესი, მაგრამ ეს პროგრესი არ არის გადასული, ვთქვათ, სერიოზულ. ეს არ არის გარღვევა. არ არის გარღვევა, აი კარგი სიტყვა თქვით, აბსოლუტურად არ არის გარღვევა. და თავარი საფიქრალი, რაზეც ყველა ადამიანი ფიქრობს, ხომ არ მაქვს კი. უნივერსიტეტის დასრულებიდან 10 წლის განმავლობაში თქვენ მუშაობდით კარდიოლოგიაში. რატომ დაანებეთ თავი გულებს და გადახვედით ვირუსებზე? ჩემში გადაძლია რაღაც უცნობის ძიებამ, რაღაც ჯერ შეუსწავლელის შესწავლამ და იმ ფაქტმა, რომ ამ დროს გამოჩნდა შიცი. რომელიც დიახ ბედზე, რომელიც მოცული იყო იდუმალებით და აი ამან უყოყმანოთ ვიღებია გადაწყვეტილება და დავიწყე მუშაობა შიში. საკმაოდ ახირებული ვარო თქვით წეღანდა. სახლში, ოჯახში? ოჯახში ნაკლებად ვიდრე სამსახურში, მაგრამ ალბათ იქაც ვარ. ოჯახში მე ძალიან გამიმართლა, ჩემი მეუღლე არის ანა თოფურია, ისიც შემსავით ექიმია, რევმატოლოგი, ისიც მედიცინის დოქტორი. გამიმართლა, რომ ჩემი თანამგზავრი არის ესეთი შესანიშნავი პიროვნება და სატნო ქალბატონი, რომ არა მისი ეს თვისებები და ის არაჩვეულებრივი გარემო, რომელიც ჩვენს ოჯახში სუფევს, მე ვერაფრით ვერ შევძლებდი იმ საქმეების კეთებას, რასაც ვაკეთებ ეხლა მაგალითად აი ამ კორონავირუსის ინფექციის ეპიდემიის დროს სამსახამის საათზე ადრე სახლში ვერ მივდივარ და მეუღლე ამას სავსებით გაგებით ეკიდება, ამიტომ ის ჩემთვის ძალიან ძვირფასია. დიდი ხანია ერთად ხართ? დიახ, დაახლოებით 20 წელი. სწორედ ამ ჩემი სამსახურით გადატვირთული საქმიანობის და ზედმეტი თავგანწირვის გამო, სწორედ გვიან დავქორწინდით. მოდით შემდეგ ნივთზე გადავიდეთ. აი ამ ჯილდოს ამბავი მოგვიყევით. ეს არის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის უმაღლესი ჯილდო, ამაზე ზევით მსოფლიოში სამედიცინო ჯილდო არ არსებობს, ნუ თუ ნობელის პრემიას არ ჩავთვლით. ეს ჯილდო გაიცემა წელიწადში მხოლოდ ერთი ცალი და მხოლოდ ერთხელ მსოფლიოში. ჩვენ ის მივიღეთ 2009 წელს აივშიცის ვირუსული ჰეპატიტების და სხვა გადამდები ინფექციური დაავადებების დარგში განსაკუთრებული მიღწევებისა და პიონერული
კვლევებისათვის და ამის მსგავსი დღემდე აღმოსავლეთ ევროპის არც ერთი სხვა სამედიცინო დაწესებულებას მიღებული არ აქვს. თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა რკინის ფარდა, საბჭოთა კავშირი, გიწევდათ მაინც ალბათ მივლინებები და აი ეს ფოტო დავინახეთ თქვენ და ამ ფოტოს ძალიან საინტერესო რეიგანი. დიახ, რეიგანია 86 წელს საშუალება მოგვეცა სამკაცს საქართველოსთან რომ მონაწილეობა მიგვეღო იმუნოლოგთა მსოფლიო კონგრესზე. ეს ეხლა ჩვეულებრივობა ამერიკაში და კანადაში მოგზაურობა თორემ მაშინ რკინის ფარდა იყო და მხოლოდ ერთეულები მოგზაურობდნენ და აი რომ ჩავედით ნიუ-იორკში და ვაშინგტონში ნახეთ რომ იქ თვალსაჩინო ადგილებზე იდგა რეიგანის მაკეტი. ჩვენ ვისარგებლეთ ამით გადავიღეთ რომ ჩამოვედით თბილისში ყველას ვაჩვენებდით ამას და თავს ვიწოდებდით რა ჩვენ რეიგანმა მიგვიღო თეთრსახში. რამოდენიმე დღეში ეს ზურაბ სეხნიაშვილი რომელიც იყო სამედიცინო ინსტიტუტის პარტკომი, მაშინ ეს დიდი თანამდებობა იყო დაიბარა მაშინდელმა უშიშროებამ, ეგრეთ წოდებულმა საბჭოთა კგბ-მ, როგორ თქვენ საბჭოთა მოქალაქეებმა, რომელსაც დობა გამოგიცხადეს და გაგიშვეს ამერიკაში, როცა არავის არ უშვებთ, ხალხის მტერთან, საბჭოთა ხალხის მტერ რეიგანთან სურათი გადაიღეთ, კიდევ ვინ იცის რა ილაპარაკეთ მასთან და როგორ და რაღაცა. ნუ შეეცადა ეს ზურა აეხსნა რომ ეს პაკეტია ბატონო არ არის რეიგანი და თქვათ ყველას შეუძლია გადაიღოს და ეს სუვენირია სამახსოვრო. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენი ახლობლები ხო არ გვიჯერებდნენ. კგბ-საც არ დაიჯერა ეს. თქვენს დაგიბარეს? მე არ დამიბარეს, იმიტომ რომ მე ვიყავი რიგითი ექიმი და ნუ ჩვენ სამის ასე ვთქვათ წარმომადგენლად ეს დაიბარეს, მაგრამ გაგვაფრთხილეს ჩვენც მისი პირით, ესე იგი, რომ მას დაემუქრენ პარტიიდან გარიცხვით, სამსახურიდან მოხსნით და მან თავისი მაღალი კავშირები და გავლენები ჰქონდა, გამოიყენა, რომ როგორმე საყვედურით გამოსულიყო ამ ღონისძიებიდან და კიდე გეუბნებით ამას ახლა ძალიან სახალისოდ ვიხსენებთ, თორემ მაშინ ძალიან შეშინებულები ვიყავით. შეგეშინდებოდათ ხო? შეშინებული, აი რომ მკითხეთ, შეშინებული, აი მაშინ ვიყავით შეშინებული, იმიტომ რომ ხა კგბ-სთან ამ საკითხებზე ხუმრობა ცუდი იყო. მედიცინის და კვლევების, მეცნიერების გარდა რა არის თქვენი მთავარი გატაცება? ჩემი გატაცება, დიახ, კლასიკური მუსიკა გვიყვარს, მე და მეუღლე ძალიან. მას უკეთ ესმის კლასიკური მუსიკა, მე ისე კარგად არ მესმის, განსაკუთრებით ბალეტი გვიყვარს და იცის რა, ჩემმა მეუღლემ რომ ბალეტის მიყვარს და დონ კიხოტის მიყვარს, თავაზობდა ნახევრად ხუმრობით, ნახევრად სერიოზულად, რომ მოდი ვთხოვოთო ნინო ანანიაშვილსო, რომ მიგიწვიოს ბალეტ დონ კიხოტშიო, დონ კიხოტის როლის შემსრულებლათო. ცეკვით, ის მაინც არ ცეკვავსო, თვითონ დონ კიხოტიო და ხა შუბიცია რომ შეძლებო, ესე იგი. ხასიათის შტრიხებით გევხართ, მაღალი ხართ. შუბს როგორ ვიყავდი და გათავდა ესე. ჩვენ გვაქვს აქ კიდევ ერთი ძალიან შთამბეჭდავი ნივთი. დედოფალ ვიქტორიას медали. იგი მომანიჭეს 2009 წლის 24 ივლისს მედიცინის დარგში შეტანილი ღვაწლისათვის და ადამიანური ღირებულებების დამკვიდრების დარგში შეტანილი წვლილისათვის. თქვენთვის რა არის მთავარი ადამიანური ღირებულება? პატიოსნება, სიყვარული, მეგობრობა, ღირსება და ეს. მავნეჩვევა გაქვთ? თავის დროზე ახალგაზრდობაში აზარტული ვიყავი და თამაშობდი ბანკოს. ბანკოს თამაშობდით, რას თამაშობდით კონკრეტულად? პრეფერანსს და პოკერს. რაღაც პერიოდში ამან მიიღო მავნეჩვევის ფორმა, ვინაიდან გავცდით ჩვენს სამეგობრო წრეს და ხვდებოდით აი ცოტა არც თუ ასე ვთქვათ კარგი რეპუტაციის მქონე ადამიანებთან. თავანს რო ეძახიან, თავანი ჩაგქონდათ, მიგქონდათ, მოგქონდათ, იბარებდით. არ მისულა რომ თავანი იმეტანა ქურდებისთვის იმ პერიოდში, როდესაც ამ წრეზე გავედი, ამ არც ვთქვათ სასიამოვნო რეპუტაციის ადამიანებზე მოახერხეს ჩემი ჩამოცილება. და ბოლო ნივთი, თქვენი ფიგურა, გავემიჯნოთ ერთი წუთი, არა ერთი წუთი. ეს არის თენგიზ ცერცვაძის ფიგურა. არის ასეთი ადამიანი თენგიზ ცერცვაძე, თქვენ როგორც გარეშე პირი, როგორ დაახასიათებდით მას? ეს მე მომართვეს ჩემმა თანამშრომლებმა 70 წლის იუბილეზე. ბუც ადგილზეა. დიახ. და როგორ გითხრათ, ორმაგი განცდა გამიჩნდა.
ერთი რომ ეს რაღაც ცოტა მახინჯია და სულაც არ არის ესე იგი მოსაწონი და თუ მე მართლა ასეთი ვარ ეს კარგი არ არის მაგრამ მე როდესაც ამ პირველმა აწყენამ გამიარა პირიქით მივხვდი რომ ეს ასახავს ჩემს შინაგან ბუნებას და არის ის რაც მე ვარ და როგორი კაცია თენგიზ ცერცვაძე აი ჩათვალეთ რომ მუშაობთ თენგიზ ცერცვაძესთან და შინაურულად ვიღაც გეუბნებათ რომ დამიხასიათე რა კაცია ერთი თენგიზ ცერცვაძე ეს არის ნიჭიერი ადამიანი სამსახურზე ფანატიკურად შეყვარებული და თავდადებული ახალგაზრდების დიდი მოყვარული და მათი ხელშემწყობი მარტო 30-ზე მეტი ახალგაზრდა უშუალოდ ჩემი ძალისხმევით გაგზავნილია ამერიკის და ევროპის წამყვან სამედიცინო ცენტრებში, მაგრამ არის ესეთი ცვალებადი ხასიათის და ბოლოს რაც თავიდან თქვით არის ცოტა ახირებული კაცი. ექიმებზე რომ სერიალებია ხოლმე გიყვართ უყურებთ აი ექიმი ჰაუსი უყურებ და აი სწორედ ძალიან ახლა აი რატოღაც მეგონა რომ ამას იტყოდით დიახ ჰაუსი ჩემზე კომპეტენტური იყო იქ ისე გამოდის რომ ის შესაძლოა საერთოდ არ უშვებდა და იდეალურად იღებდა გადაწყვეტილებებს მაგრამ ხასიათით ძალიან გავართ ერთმანეთს მართლა ის უჟმურია მეც უჟმური ვარ აი კორონავირუსთან დაკავშირებით რა პროგნოზი გაქვთ რა გვეშველება რომ გვითხრათ საქართველოში ახლო მომავალში შემთხვევები მოიმატებს ამიტომ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ის საპასუხო ზომები რასაც აქამდეც ვიღებდით მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა უნდა ამაღლდეს გვაკლია ძალიან ისე როგორც იტალიელებს და ჩვენ და იტალიელები ხო ერთნაირები ვართ ყველაფერში ლაღი ხალხი ნიჭიერი ლამაზი კარგი მაგრამ უდისციპლინო აი ეს დამოკიდებულება უნდა მოიხსნას თუ ეს დამოკიდებულება არ მოიხსნა ჯანდაცვის ორგანოები ვერაფერს ვერ გააკეთებენ თუ არის ისეთი ადამიანი ვისაც გინდათ ან მადლობა უთხრათ ან რამე უთხრათ ჩვენი ეთერის საშუალებით აი კამერა რომელიც მუშაობს თქვენზე და იყურეთ ამ კამერაში და მიმართეთ დიახ მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრათ ჩემ მასწავლებლებს ძალიან გამიმართლა მასწავლებლებში ახლა არ შეუდგები მათ ჩამოთვლას ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს კოლექტივს ვინც აი ამ დღეებში გმირულად მუშაობს 24 საათიან რეჟიმში მუშაობს მადლობა მინდა იმ ახალგაზრდებს რომელიც უშუალოდ ჩემ გარემოცვას შეადგენენ და მეხმარებიან იმაში რომ 70 წლის ასაკში არ ჩამოვრჩებ სოფლიო პროგრესს თუნდაც იმ ელექტრონული საშუალებების გამოყენებაში და სხვაში და რა თქმა უნდა ბოლოს ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს შესანიშნავ მეუღლეს ქალბატონ ანას რომელმაც მაჩუკა ეს დიდი სიყვარული სათნოება და რომელიც ასე დაუყვედრებლად ითმენს ჩემს აი ამ დიდ დაკავებულობას და სამსახურისთვის დიდი დროის დათმობას. ძალიან დიდი მადლობა რომ დრო დაგვითმეთ ასეთ რთულ პერიოდში გისურვებთ რომ წარმატებით გავუმკლავდით ამ გამოწვევებს ჩვენ ახლა გავიკეთებთ ნიღაბს ხელთათმას და გავალთ აქედან უსაფრთხოდ. მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ.